ახლა კი დიდი ბრიტანეთი და ტრაგედიით დასრულებული კონცერტი. მანჩესტერის ტერაქტში უკვე 22 ადამიანის დაღუპვა დადასტურდა. ყველაზე პატარა მსხვერპლი 8 წლის გოგონაა, რომელსაც ოჯახი დაკარგულებს შორის ამ დრომდე ეძებდა. დაშავებულებს შორის კი მოზარდები არიან, რადგან 23 წლის პოპ მომღერლის არიანა გრანდეს კონცერტს ძირითადად თინეიჯერები ესწრებოდნენ. მედია საუბრობს თავდამსხმელის სახელზეც. სისხლიანი ღამე სავარაუდოდ 23 წლის სალმან აბედმა მოაწყო. 22 დაღუპული და 60-მდე დაშავებული, ასეთია მანჩესტერის სისხლიანი ღამის შედეგი. ძლიერი აფეთქების ხმა მანჩესტერ არენაზე ადგილობრივი დროით 23 საათსა და 35 წუთზე გაისმა. თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი ამერიკელი შემსრულებლის არინა გრანდეს კონცერტის დასრულებისას აიფეთქა. ამ დროს სტადიონზე 21000-მდე ადამიანი იმყოფებოდა. დაღუპულთა შორის ერთ-ერთი 8 წლის საფი როუზია, რომელიც ტერლტონის დაწყებითი სკოლის მოსწავლე იყო. აფეთქებას ემსხვერპლა 18 წლის სტუდენტი ჯორჯინა კალენდერი. კონცერტი უკვე დასრულებული იყო. მე და ჩემი და გასასვლელისკენ მივდიოდით. კარი აგვერია და დარბაზში შემოვბრუნდით. სწორედ ამ დროს გაისმა აფეთქების ხმა. საშინელი პანიკა ატყდა. მისმოდა შემზარავი ყვირილი. დავინახე რამდენიმე დაჭრილიც. მანჩესტერში წუხელმომხდარი ტრაგედიის შემდეგ რამდენიმე საათის წინ სავაჭრო ცენტრ არნდეილში ევაკუაცია გამოცხადა. რამაც პანიკა შექმნა, მოგვიანებით ცენტრმა მუშაობა განაახლა. გავრცელებული ცნობით იქ მამაკაცი დააკავეს. უკვე ცნობილია, რომ მანჩესტერის ტერაქტზე პასუხისმგებლობა ისლამური სახელმწიფოს დაჯგუფებამ აიღო. ასევე ერთ-ერთი ვერსიით თვითმკვლელი ტერორისტის ვინაობა დადგენილია. ის 23 წლის სალმან აბედია, თუმცა გავრცელებული ცნობა ოფიციალურად ჯერ არ დასტურდება. ამ ეტაპზე ვთვლით, რომ ტერაქტი ერთმა ადამიანმა მოაწყო. შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ აფეთქებისას ის თავადაც დაიღუპა. ახლა იმის დადგენას ვცდილობთ, ტერორისტი მარტო მოქმედებდა თუ ტერორისტულ ქსელთან იყო კავშირში. მომხდარის გამო მანჩესტერში უსაფრთხოების ზომებია გამკაცრებული. პოლიცია ქალაქის მოსახლეობას მაქსიმალური სიფრთხილისკენ მოუწოდებს. დღესვე პრემიერმა ტერეზა მეიმ სამთავრობო კომიტეტის კობრას ხდომა მოიწვია. The police and security service. ახლახანს დასრულდა საგანგებო სიტუაციების კომიტეტის კობრა შეხვედრა, სადაც განვიხილეთ მანჩესტერში ღამით განვითარებული მოვლენების დეტალები. მანჩესტერი და მთელი ქვეყანა უსულგულო ტერორისტული თავდასხმის სამიზნე გახდა. ეს ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ინციდენტია, რაც გაერთიანებულ სამეფოში გვინახავს. აფეთქება პოპ კონცერტზე მოხდა, რომელსაც ახალგაზრდები და ბავშვები ესწრებოდნენ. პოლიცია და უსაფრთხოების სამსახური დარწმუნებულია, რომ თავდასხმა ერთმა ადამიანმა განახორციელა, მაგრამ ახლა ვიკვლევთ იმას, ხომ არ დგას ამის მიღმა უფრო ფართო ჯგუფი. მომხდარის გამო ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა დღეს დაგეგმილი ღონისძიებები გააუქმა. წინასაარჩევნო კამპანია დროებით შეაჩერეს პოლიტიკურმა პარტიებმაც. ბრიტანეთში მომხდარი ტერორისტული აქტი დაგმეს მსოფლიო ლიდერებმა. ტერაქტს გამოეხმაურა ნატოს გენერალური მდივანიც. Solidarobas uchadebt gaertianebul samepos, ramdeni akhalgazda mshvenieri da udanashaulo adamiani sheatsira gaborotebuli da sheumdgari adamianebis kmedebas. Memat monstrebs aruzodebt, radganats es mostsont kidets. Isini pikroben rom es albat komplimentia. Amieridan memat khelmotsarulebs uzodeb, radgan asetebi arian kidets. Sazgvadoeba arunda sheeguos sisxlis khras. Einige Worte Manchesterიდან გადმოცემულ ცნობებს მწუხარებით და გულისტკივილით ვადევნებ თვალს. წარმოუდგენელია, რომ ვიღაცამ პოპ კონცერტი გამოიყენა ახალგაზრდების მოსაკლავად. მოსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახებს. ტერაქტი მხოლოდ გაგვაძლიერებს, რომ ბრიტანელ მეგობრებთან ერთად გავაგრძელოთ ბრძოლა ამ არაადამიანური ქმედებების წინააღმდეგ. ბრიტანელ ხალხს ვარწმუნებ, რომ გერმანია თქვენ გვერდით დგას. მომხდარ სოციალურ ქსელ ტვიტერით გამოეხმაურა ამერიკელი მუსიკოსი არინა გრანდეც, რომლის კონცერტის დროსაც აფეთქება მოხდა. შეძრწუნებული ვარ, მთელი გულით წუხარ მომხდარის გამო, სიტყვები არ მყოფნის. წუხელ მანჩესტერში მომხდარი აფეთქება ყველაზე დიდ ტერორისტულ აქტად შეფასდა 2005 წლის 7 ივლისის ტერაქტის შემდეგ, რა დროსაც 52 ადამიანი დაიღუპა. გუშინ დაღუპულთა ხსოვნას მანჩესტერის ფეხბურთელებმა დღეს ვარჯიშის დაწყების წინ წუთიერი დუმილით მიაგეს პატივი. სოფლიო ლიდერებთან ერთად სამძიმარ საქართველოს უერთდება. სპეციალურ განცხადებას ავრცელებენ პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე. თითოეული მათგანი ყურადღებას ტერორიზმთან ერთობლივი ბრძოლის აუცილებლობაზე ამახვილებს. ვასილ ლაბრუნდაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ვასილ, გაგვაცანი განცხადებები. მანჩესტერში მომხდარ ტერაქტს გამოეხმაურა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილმა. სამძიმარი გამოუცხადა ბრიტანელ ხალხს და მისი განცხადებით ტერორიზმი ეს არის მსოფლიოს გამოწვევა. ტერორისტულ აქტთან დაკავშირებით წერილობითი განცხადება გაავრცელა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, რომელმაც ამ განცხადებაში განსაკუთრებული შეშფოთება გამოთქვა იმის გამო, რომ ტერორისტულ აქტს შეეწირნენ ბავშვები. ასევე ბრიტანელ ხალხს დღესვე სამძიმარი გამოუცხადა ქვეყნის პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა.
ტერორიზმის სამწუხაროდ არ აქვს საზღვრები და რა თქმა უნდა მხოლოდ ცივილიზებული სამყაროს კონსოლიდირებული მეთოდებით არის შესაძლებელი ტერორიზმის დამარცხება. საქართველო არის ცივილიზებული სამყაროს რიგებში ტერორისტთან ბრძოლისას და არ არსებობს კარგი და ცუდი ტერორისტი. ტერორისტი არის კაცობრიობის მტერი და მას შესაბამისი პასუხისმგებლობა გაეცეს. შეძრწუნებული ვარ და ღრმა მწუხარებას გამოთქვა მანჩესტერში მომხდარი ტერორისტული აქტის გამო, რომელმაც 22 უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. განსაკუთრებით შემზარავია, რომ გარდაცვლილებს შორის არიან ბავშვებიც. ტერორიზმი არის ყველაზე დიდი საფრთხე მშვიდობისა და სტაბილურობის წინააღმდეგ. ყველას ვარდია, მიუხედავად მათი სოციალური სტატუსისა თუ პოლიტიკური თანამდებობისა, გაერთიანდეს ამ გამოწვევის წინააღმდეგ და ერთობლივი ძალებით, სოლიდარობითა და თანამშრომლობით ებრძოლოს მას. საქართველოს პარლამენტის სახელით უსამძიმრებს ჩემს ბრიტანელ კოლეგებს, გარდაცვლილთა ოჯახებს და ახლობლებს, ხოლო დაშავებულებს სწრაფ გამოჯანმრთელებას და ტერორიზმისგან თავისუფალ მსოფლიოში ცხოვრებას უსურებ. ღრმა მწუხარებას გამოთქვა დიდ ბრიტანეთში, ქალაქ მანჩესტერში ტერაქტის შედეგად დაღუპულების გამო. პრეზიდენტი უსამძიმრებს ბრიტანელ ხალხს, დაღუპულების ოჯახებს და ხელისუფლებას. ბოლო ორ თვეში ეს ბრიტანეთში მეორე ტერაქტი არის. 22 მარტს მომხდარი თავდასხმის დროს 5 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ერთ-ერთი პოლიციელი იყო, რომელსაც თავდამსხმელმა დანადა არტყა.